მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ჯეო ზახიდი, ამ ვიდეოში იხილავთ მოკეთ მეგობრებო, ესე იგი voice your dad. უბრალოდ თუ თარიერთად. ოპო, მოგესალმები. ხო, დამოკეთ მეგობრებო, ისევ და ისევ შემოვედით voice your dad-ში. ვნახვთება ახალ რეპს ვიპოვით. და უნდა ვიმაიმუნოთ ერთ სიტყვით და მაქსიმალური ლაიქები გვინდა მეგობრებო. თქვენგან ყველამ დაალაიქ თავცეთ, გამოიწეთ ჩემი და ნუბის არხი და წავით 70000 გამომწერზე. ერთი გამომწერი მაკლია, ნუბ დარიწერენ არხს. რატო არიწერთ? ერთი გამომწერი გვინდა ძმა. არა. მე არ დაელიო მაგის გამო და დაელიო. მაგის გამო დაული. არ შეიძლება. აუ დედა ხარ თუ ვინა ხრაო დედა არის. სიო ჩემი კაი. აი ცე ერთი წამი, აი წავიდე. ერთი წამი. არა, ნუ მაჭამებ, არა. კაი, მის რამდენი მაჭამებ, სიო, კარგათა ვარ. აი წავიდე. ნავიდე, ნავიდე. არაფერი გავაფუჭო იცი. არაფერს არ გავაფუჭებ, კაი. არ მოხვიდეთ ჩემთან, რა, არაფერს არ გავაფუჭებ ვაფშე. წავიდეთ, მეგობრებო, ჩვენი ხამ. აი ეს რაღაცა ვიყოთ TikTok-ში და მერე წავიდით აბა ქვევით ამ ხარეს ისევ. არა! არა გთხო! არაფერს არ გავაფუჭებ. Просто შევალ რა, მაინტერესებს რაღაცა. არა. აუ, ვერავდექი. კაი, მართლა არაფერს არ გავაფუჭებ, ერთი რაღაც მაინტერესებს და გამოვალ. უცებ გამოვალ. კარგი დედა. აჰა. კაი, წავედით. არა! არა! გთხო, მომე, გთხო! გთხო, ნუ მწე, გთხო, არაფერს არ გავაფუჭებ. არა! გთხო, მომე. კაი, წამო ერთად გავაკეთ მაშინ. კაი, არ მინდა. კაი, წავედი. დავედით მეგობრებო, ძლის ავიღეთ იმენა. ოკეი, მივიდეთ, მივიდეთ, აი ასე, ასე ხახო. თქვენ ლაიქები არ დაიშროთ უეჭველი რა. ავიყონთ 2000 ლაიქზე, კარგა ხანია არ დამიდია voice your daddy და რავი, მოკლედ ყველამ დავალაიქოთ და რატო არ დადის ბიჭო რაღაცნაირად. აჰა, სა. გავაფუჭეთ. გავაფუჭია რა. ე, ეს ბურთი იყო აქამდე. დავაი, წკაპან. წკაპან. სკაპან, რავერ, ა, ესენი უნდა ავიღო ხომ მე? აჰა, დედა, მეტი არაფერს არ გავაკეთებ, ცუც. ერთ-ერთი აქ შევალ და სიო. აუ, რავერ შევეტი. ესენი ყველა შევჭამეთ და შემოდივართ. ვინც არიცით მეგობრებო, ვინც პირველად უყურებთ, აპდეიტია გამოსული აი ასეთი და მოკეთ აქედან შემიძლია ბევრი რაღაცის კონტროლი რა და აქ არის мама ჩვენი მეგობრებო, აქეთ ვერ შევდივართ მაინც, მაგის აპდეიტი არ არის გამოსული. და მოდი აბა ვნახოთ, კაროჩე, ესენი რა არის სიტყვაზე, ეს რა არის. სიტყვაზე აი ეს რა არის. კამერებში ცოტა ვუყუროთ კარგად. რები მოდის ახლა შენთან, შეგიძლია მითხრა? არაფერი. აი აქედან მეგობრებო, შეგვიძლია რაღაცების კეთება. ბერ აი ეს რაღაც საინტერესოა. აჰა, რაღაცები დავასპაუნე. აჰა. ეხა ხო მოდის რაღაცები, bear attack. კი, ბევრი დათვი. ბევრი დათვი? ჩოლებრივი დათვი თუ სკელეტოლიანი? სკელეტონი. სკელეტონი. აი, ესე იგი, აქედან და ჩოლებრივიც მოდი. ჩოლებრივი, ხო, აქ არის ჩოლებრივიც არის და სკელეტონიანიც არის. აი, ესე იგი, აქეთ რა ხდება? აქედან დესერტ რა არის, აბა? ეხა რაღაც მოხდა? არა. ეხა? არა. ეხა გავთიშეთ, ოკეი. კაი. აქეთან მხარე გავიგეთ, ისეთი არაფერი საინტერესო. აქეთან მხარე რა არის? Weather control. Slow hot rain. ცხელი ხوار დავაყენოთ, ე. დავაი, ცხელი დავაყენოთ. ყველა დათვი დავიმარჩილ. 4 დათვი მყავს. 4 დათვი. აუ, მე მგონი ზევით არ უნდა ავიდე. Car control, ეს რა არის? var van men ეს ვინ არის? თოვლის ბაბუას მიყვები. თოვლის ბაბუაც არის? აჰა. სად არის ბიჭო თოვლის ბაბუა? ო, ბევრი დასპაუნდნენ ეგენი. რეები. აი რომ მოდიან და რომ იყავთ ბავში. აჰა, კაი. ეხა უყურეთ მეგობრებო, აქედან ვიმოვა. мама ჩვენი მოდის, კაროჩი, აქედან და გვიბრაზდება რა, თუ ეშინია ჩვენი. და ზევით მაგდებს, კაროჩე, მე აქ არ შეიძლებაო. ნახეთ, всё, ელექტროშოკი მომცა და ზევით უნდა წამიყვანოს, აჰა. როგორც ხედავთ, ზევით მოვედი. კაი, ახლა ჩვენი თავი უნდა მოკლოთ. კაი, კაი, კაი.
აი აი წავედით. აა სიცხეს შეხედე. არ არ ჩანს ჩვენ თავს. ვო, ის რა არის? რა არის? გალურჯი და ყველაფერი. გალურჯი და ყველაფერი? აუ მე ამ ოთახში გავიჭედი. გიგანტმა რობოტმა დაიმიყრო სამყარო. გიგანტმა რობოტმა, აუ რე ბიხდება ხახნო. მე რატომ მოვედი აქ, აი მაიც გარეთ უნდა გავიდე. ერთი მაინტერესებს. რე ბიხდება გარეთ. აი აქაურობა ლურჯია. აა აი ისინი შევცვალე, მაიცა გეტყვით, კაროჩე რეები შევცვალე მე. აიცა, მაიცა, მაიცა გავიდე, გავიდე. აი აქ როგორ ცხედობთ მეგობრებო? აუ ნახეთ რამდენი დათვიყავს ნუბს. ვაი მე ეგ რა არის? ეგ რა მინე შენ თავი? ესაა, ეს არის წინ. აა მაზარი არა. აქაურობა ნახე დესერტი მე გავაკეთე ასე. აა მაიცა რატო გოკეთე? არა. აი შენ და დავიწვა. უნდა დავიწვა, გადი. გადი აქედან. ვაი მე როგორ დაგიჭირე თუ რა ხენ? მაიცა რა ხდება? მაიცა რა ხდება? ო მე დაგიჭირე შენ თუ რა არის? განაი. შეგჭამე. რატო? მაიცა ეს რა იყო ხახნო? ვერ დაინახეთ თქვენ? აუ ვიდეოში ნახე, შენ შეგჭამე ბიჭო რაღაცნაირად. მე აა შეხვა, შეხვა არ მოკვდი. თუ მოკვდი. ბიჭო როგორ შეგჭამე მე? აქეთ დათვები? ბარო დათვებო. ე, ჩემი დათვ. ვაჩო მოდ. მოდი აბა ვისი. აუ რა ხდება? სადაც ვიმორ? მაიცა. ე, მეც ამოდივარ. ე, აუ ვсё. დათვები გაუბაგეთ. ფრინავი დათვები არის. აუ იმენა ცაში. რე ბიხდება მეგობრებო. აი ჩემი თავი უნდა მოკლა მაქსიმალურად მალე სანამ დედა ჩემი მოვა. დავაი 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 დავაი. აი мама ჩემსაც ასე ვაპრაზებდი. мама ჩემსაც ასე ვაპრაზებდი. აი ში. არა. არა ბოლო წამს. არა უნდა მოკვდე. არა ეგ არის. იზი მოვიგე, მოვიგე. აპარაკიკონა. აპარაკიკონა. აი ხა შენ იყავი ბავში და მე ვიქნები კარგი დედა ვიქნები. მე კარგი დედა ვიქნები. ვერ იქნები, ვერ. აი ძმაო, ნახოთ, ნახოთ. შენ იმენა ვერ გადაარჩინე, შენი შვილი ვერ გადაარჩინე. მე ვერ გადაარჩინე, შენ ვერ გადაარჩინე. ეხა ვნახოთ ვინს გადაარჩენს შენ უბაშენა. აი, აბა ველოდებით მეგობრებო, ეხა. ესიც ასე, აქ დაგვისპაუნა. ეს ერთი, ეს ორი, ეს სამი. всё. კიდე რა უნდა ავიღო? კარგი რაღაც მინდა. აიცა ავიდე ჩემ შვილთან. ესიც ასე მეოთხე. აბა რა ხდება? აბა სად მიდიხარ? და აბა სად მიდიხარ? აბა შება ხან არ შება. ხო და ეგრეა ძმო, ცხოვრება ხარ მოხდება, ხან არ მოხდება, სად მიდიხარ? ნახე როგორი კარგი დედა ვარ, სადაც მიდიხარ, მან მიდივარ. იმენა, ცუდი არაფერი არ მოგივიდა. ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. აი, ეგ არ შეიძლება უკვე. мама შენ დამსგავსე, იმენა, мама შენ დამსგავსე. ლოთი ხარ იმენა. არა. აი, წავიდი, ავიდი, აх, რა ვერა მოვედით. დაბონო ხო თუ დალევს კიდე. აუ, იმენა, мама შენ ხარ რა. ой да ой да ой აბა ნახოთ რას გააკეთებს როგორ მოკლავს თავის თავს მაგრამ არ უნდა ვაცადო რამდენი ელექტროშოკია მომე ეგ არ შეიძლება აუ როგორ არ შეიძლება ой მომე ეგ არ შეიძლება დაიჯები ხა მაგის გამო დაიჯები ეგრე всё დადი ხა ეგ რა აх რა საკეთე ეგ რა არის ეგეც არ შეიძლება ეგეც არ შეიძლება შენ უბოშენა კამერები მაქვს მან ვერ ხედავ მასეთ რაღაცებს რა ფუჭებ ეგ რა არის ვაიმე კიდე ყავი ბოლო წამს ავიღე მინე დადი დაწავიდე აიცა აუ რა ვერ გამოვასწორდი ისე აქედან ეს ავიღოთ. ეს წავიდა. საწახვედი შვილო. უბერა ხო შვილო. ოხ, ჩემი კაი ეგ რატომ დამავიწყდა? კაი, უცებ მაგას ავიღებ, ეხა უყურე. აუ, ერთი წამი. აჰა, შენ.
არის უკანოდ გას იმენა რომ მელოდება. აიცა. საწახვედი. აგი რა ქარი ეს მაიმუნი. მამე არ შეიძლება. მამე თქო. მამე საწავიდა ბიჭო. ვაიმე. შე აი ესეთი მარტივია მოგება რა. როგორი მარტივია ძმაო. აი ესეთი. აიცა. ოპა, შე, გავქრი. რანაირად მოკუდია სიმალე? არა, რა ქენია სიმალე რანაირად? ჰა? რა ქენი? ბიჭო. ო, ნუბმა რაიჩალიჩა, ძმაო. მოკვდა იმინე რაღაცნაირია ჩემი კაი. მოკეთ მეგობრებო, აქ დავასრულოთ, ვერ გადავარჩინეთ ჩემი შვილი. და რავი, მოკეთ თუ მოგეწონთ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქოთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. უეჭველი ავიყვანოთ ეს ვიდეო 1000 ლაიქზე 24 საათის განმავლობაში მეგობრებო და ვოიზიორ დედის ვიდეოები გაგრძელდება. აი ამ აპდეიტთან დაკავშირებით რაღაცებს ვიზავ, ასე რომ გლიჯით ლაიქის ღილაკებს გვერდით არის ჩემი სხვადასხვა ვიდეოები, ეგეც საერთოდ აუცილებლად და აბახე და აბახო, ნახვამდის კარგად დროებით. ბაი.